სამ ივლის პირველი შეხვედრა აქვს ამ სტადიონზე მიხეილ მესხზე ზაგრების დინამოს წინააღმდეგ. სერიოზული მეტოქე განმეორებით ერთ კვირაში კიდევ ერთხელ გილოცავთ ყველა ქართული ფეხბურთის გულშემატკივარს, გულოცავ კლუბს აბურთალოს და გემშვიდობებით დათობანაშვილი ლევან გუდუშაური უძღვებოდნენ რეპორტაჟს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. თქვენ კი გატანილ გოლებს ხედავთ, შეხვედრის ყველა გოლს ისიამოვნეთ და რა ვიცი, დავიტოვოთ იმედი, რომ ზაგრების დინამოსთანაც საბურთალო ღირსეულად წარდგება. სწორედ ამ იმედით გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ.